Торпедос გულშემა ტრიფები საკუთარი გუნდის მხარდასაჭერად სტადიონზე შეიკრიბნენ. მათ გუნდისადმი მხარდაჭერა კიდევ ერთხელ ემოციურად გამოხატეს. Торпедо ქართული ფეხბურთის გულია განაცხადეს ფანებმა. Торпедოში უკვე რამდენიმე თვეა ფინანსური კრიზისია. გუნდი ფეხბურთელების ნაწილმა და მთავარმა მწვრთნელმა დადოვეს. Мерия ახალ ინვესტორს ეძებს. Როგორც ამბობენ, მიმდინარეობს მოლაპარაკება იტალიელ ინვესტორთან და პასუხი 3 თებერვლისთვის გაირკვევა. გუნდის ადმინისტრაციამ ფეხბურთელებმა და ფანებმა კი გუშინ პრესკონფერენცია გამართეს და აქციების სერია დაანონსეს. ისინი შექმნილ ვითარებაზე პასუხისმგებლობას ქუთაისის მერიას აკისრებენ და მათგან რამდენიმე თვიანი ლოდინის საზღაურად რეალურ შედეგს ითხოვენ. თუკი ტორპედოსათვის ახალი ინვესტორი არ მოიძებნა, ის სუპერლიგიდან მეოთხე მოყარულთა ლიგაში გადავა. თაობა გაუძია ამ სტადიონს მარტო რამე შენგელიას სახელობის სტადიონს ეყובה ცხონებული შენგელიას რომელმაც დიდი სიყვარული დადო ამას თბილისის დინამოს მაგრამ ის თბილისის დინამო იმიტომ აძლიერო ქუთაისის ტორპედოდან აფხაზეთიდან გურიიდან სამეგრელო ყავდა ფეხბურთელები და კიდევ ერთხელ ვიცხოვ ფედერაციიდან მთავრობიდან ნებისმიერი სტრუქტურიდან რომ ჩემი ქუთაისის ტორპედო გადავარჩინოთ ის განსაცდელშია ის ჭირდება საქართველოს ქართული ფეხბურთი ქუთაისის ტორპედოს გარეშე წარმოუდგენელია თუ ქუთაისის ტორპედო არ იქნა მაშინ ტრაგედია იქნება ქალაქშია საერთოდ ქართული ფეხბურთი ვერც ქართული ფეხბურთი აღორძინდება და ვერც ერთი დარსი ამიტომ გთხოვ რომ ჩემი ქუთაისის ტორპედო დიდ ხანს და დიდ ხანს მიყვებოს ღმერთმა იმიტომ რომ ის არის საქართველოს გული